მოგესალმებით, ეს აგროსიახლებია და როგორც ყოველთვის მე ჟურნალისტი ბელა გელაშვილი აგროსიახლების გუნდთან ერთად, რა თქმა უნდა, გიყვებით ყველაფერს, რაც აგროწარმოებას, აგროგარემოს, ეკოლოგიას და ზოგადად სოფლების და რეგიონების ცხოვრებას ეხება. თქვენ უკვე ამასობაში კარგად გაგვიცანით და იცით, რომ ამ გადაცემაში ვსაუბრობთ აგრარულ ტენდენციებზეც და ზოგადად სოციალურ-ეკონომიკურ საკითხებზეც, რაც ჯამში რეგიონების განვითარების წინაპირობა. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. დარიშხანის, როგორც განსაკუთრებულად საშიში ქიმიური ნივთიერების ღია წესით გარემოში ყოფნა დაუშვებელია. სახიფათო ნარჩენების მართვის საკითხში საქართველოს მძიმე საბჭოთა მემკვიდრეობა ერგო. ცანასა და ურავში დარიშხანშემცველი ნარჩენები წლების განმავლობაში ცხოველების და ადამიანების სიცოცხლეს საფრთხეს უქმნიდა. საბჭოთა შეცდომების გამოსწორებას ქვეყანა ახლა ცდილობს, რაც ცანას შემთხვევაში სახელმწიფოს 8 მილიონამდე ლარი უჯდება. რა გაკეთდა და რა იგეგმება ადამიანების უსაფრთხოებისთვის? ხომ არ დაგვიანდა ქიმიური სახიფათო ნარჩენების მოსახლეობისგან იზოლირება? რას ამბობენ სპეციალისტები და რა პასუხები აქვს მთავრობას? გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო აცხადებს და თავს იწონებს, რომ გაბედეს იმ პრობლემასთან შეჭედება, რაც 30 წლის განმავლობაში ვერცერთმა ხელისუფლებამ ვერ გადაწყვიტა. საუბარია ლენტეხში, სოფელ ცანაში არსებულ დარიშხანშემცველი ნარჩენების განთავსების ადგილებზე, სადაც რთული ეკოლოგიური ვითარება ჯერ კიდევ გასული საუკუნიდან დასტურდება. საქმე ის არის, რომ ამ ტერიტორიაზე 90-იან წლებში სამთო ქიმიური ქარხნების დახურვის შემდეგ ღია ცის ქვეშ დარჩა საშიში ქიმიური ნარჩენები ყოველგვარი კონტროლის გარეშე. ეს მაშინ, როცა ეს ლოკაცია ტურისტულ ინტენსიურია. აქ გადის ქვემო სვანეთის და ზემო სვანეთის დამაკავშირებელი გზა, თუმცა ტერიტორიაზე შარშანდლამდე არ იყო დამონტაჟებული გამაფრთხილებელი ნიშნები, რაც მგზავრს მიანიშნებდა, რომ ქიმიურად საშიში ნივთიერებით დაბინძურებულ გარემოში იმყოფება. მინისტრის მოადგილე კი გვეუბნება, რომ ლოკაცია უყურადღებოდ არასდროს დაუტოვებიათ. გაფრთხილებული იყო ადგილობრივი მოსახლეობა, თუმცა სტუმარს გადასცემდნენ თუ არა ადგილობრივები ამ საფრთხეზე, არავინ იცის. ზოგი იმასაც გვეუბნება, რომ ლოკაცია წლების განმავლობაში სხვადასხვა უწყების მიერ კონტროლდებოდა და პასუხისმგებლობის ერთიდან მეორე უწყებაში გადანაცვლებამ დრო გააჭიანურა. გამოდის, რომ გამვლელთა გაფრთხილებაზე, რომ არსებობდა მოწამვლის რეალური საფრთხე, 2023 წლამდე ვერავინ მოიცალა. არ უნდა ვთქვათ, რომ ეს ადმიტოებული იყო და მისი გაზომები არ ხდებოდა. ყოველთვის ხდებოდა გაზომა წყალში, როგორია ფონური დაბინძურება დარიშხანის, როგორი არის მაგალითად იგივე პირობითად რძის დაწარმში და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ის არ მოხვდეს ტყებით, ასე ვთქვათ, ჯარჩში არ მოხვდეს და ადამიანის ორგანიზმში არ აღმოჩნდეს. ამიტომ ყოველთვის იყო გარკვეული ფონი, მაგრამ არა საშიში. ერთი პერიოდი ნახორციელა და ადრეულ ეტაპზე მის შემოღობაც, მაგრამ ის მოიშალა და შემდგომში შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა მოსახლეობას, ასე ვთქვათ, გადახალ წნობა ქონდა ხოლმე, რომ იქან შეიძლებოდა შესულიყო ან გამოსულიყო და ასე ვთქვათ ტერიტორიაზე ასე თუ ისე მეტნაკლებად შეელოთ წნობა ქონოდათ. მაგრამ რო თქვა, რომ ამეთი განსაკუთრებული რა და დაბინძურება ხდებოდა და მოსახლეობის ჯანმრთელობაზე გადავიდა, ასეთი შემთხვევები არ გვაქვს, იმიტომ რომ მონიტორინგის ქვეშ იყო წლების განმავლობაში. 2023 წელსშივე განხორციელდა დაბინძურებული ტერიტორიების შემოღობის ამუშავები. ეს არის უბრალო მარტივი, თქვათ, სუბხი კონსტრუქციის ღობე, ეს არის საკმაოდ მყარი ღობი, ხერხა ხობი გაკეთ შეიძლება ეს ტერიტორიები, გაკეთდა ნიშანდებაც, ანუ ის თვასაც თქვენ ბძანებ ნიშნებით დაერთო, რომ ტერიტორიაზე შესვლა არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფო ნარჩენები დამინძურებული ტერიტორია, თავისი კარები აქვს შესასვლელი და მოკლედ ინფორმირებულობა და შეზღუდულად გადაადგილება იქნა ფოტოზუნელყოფილი. სხვაგვარად გვიხსნის ვითარება საქართველოს მწვანეები დედამიწის მეგობრების თავმჯდომარე ნინო ჩხობაძე, რომელიც გვეუბნება, რომ ცანას ეკოლოგიურ პრობლემაზე დიდი ხანია ყველაფერი იცოდა, თუმცა მის მოსაგვარებლად პრაქტიკული ნაბიჯები 2013 წლიდან დაიწყო. ეს ის დროა, როცა წყალდიდობამ ეს საშიში ნივთიერება წარეცხა. წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით ოცნებამ შეძლო ფინანსების გამონახვა, თუმცა პროცესი გაიწელა. ხან რელიეფური სირთულის, ხან სატენდერო პირობების შეუსრულებლობის გამო, ხანაც მოსახლეობის წინააღმდეგობის მიზეზით. ჩხობაძე ამბობს, რომ მოსახლეობას ჰქონდა ლეგიტიმური კითხვები უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. სპეციალისტი გვიხსნის, რა რისკია დარიშხანის ღია წესით არსებობა გარემოში.
რისკი არის დაღუპვის საქონლის მითუმეტეს ცანაში მიტოვებული იყო ესა და საქონელი შედიოდა იმ ტერიტორიას. თავის დროზე ეს იყო დაცული, თქო გითხარით. უბრალოდ მდინარის ადიდებასთან ერთად გამორეცხა ეს ყველაფერი. ეს მოხდა მიშას პერიოდში უფრო სწორად გამორეცხვა და მერე დადგა საკითხი, რომ აუცილებელი იყო ახალი სამართლის გაკეთება. ყველა ხელისუფლებისთვის იყო პრობლემატური ეს, როგორც შევარდაც ხელისუფლებისთვის, ასევე მიშას ხელისუფლებისთვის. სადაც ჩვენ ეს ამათ ხელისუფლების უბრალოდ აქ გამოჩნდა ფული. აჰა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ფული გამოყო ქვეყანამ და დაიწყო ლაპარაკი, რომ მოდი გავაკეთოთ ნორმალური სამარხი, იმიტომ რომ გამორეცხა მდინარე. მერე გადაიდო ამის გაკეთება, ეხლა დაიწყეს თავიდან, მე რამდენი დაცვით. რომ ვერ გაკეთდა კარგად გარემოს ზემოქმედების შეფასება, მე გახილვაზეც ვესწრებოდი ყველაფერი ვნახეთ რა. იქ პრობლემატური თემაა, იქ დიდი რაოდენობა არ არის, მაგრამ საკმაოდ რთული რაოდენობაა და პრინციპში მოდი ვთქვათ ესე. მანდამაინც კეთილგანწყობილი მოსახლეობაც არისო, რომ ეს ყველაფერი გაკეთებულიყო. არა ერთხელ იყო მცდელობა, რომ რაღაცა მოწესრიგებულიყო რა. წინამდეგი კი არისო, უბრალოდ მოსახლეობა კითხვებს სვამდა რა, რომ ვიქნებით დაცულები, არ ვიქნებით და ნუ ვერ ახერხებდა რამდენიმე პროექტანტი შეიცვალა. აჰა, რომ ვერ გააკეთეს რა და იქ არის გარემოს ზემოქმედების შეფასება უნდა გაკეთებულიყო ბოლოს, განხილვაც იყო ლენტეხში ჩატარებული, ოღონდ აღარ მახსოვს ერთი 6 წლის წინ. მე რატომღაც პროექტი გადაიდო. ისევ და ეხლა თუ თავიდან დაიწყეს ეს კარგია. კალიდობის ფაქტს გვიდასტურებს სოლომონ პავლიაშვილიც. მინისტრის მოადგილე იმასაც გვეუბნება, რომ გარემოს დარიშხანით დაბინძურების ფონი აქ ყოველთვის არის, თანაც მხოლოდ ლენტეხში კი არა, რაჭაში, სოფელ ურავშიც. არის კიდევ ერთი ნიუანსი. სამინისტროს დაბინძურების დონის გაზომვა დადგენაში გერმანიის მთავრობა დაეხმარა. ანუ უცხო ძალა. სწორედ ასე მოიხსენიებს ჩვენს პარტნიორებს ახალი კანონი უცხოური ძალის გამჭვირვალობის შესახებ, რომ ქვია. ცა მოხდა ტრანსფორმაცია ეკონომიკური, ამის რა თქმა უნდა გაგრძელება აღარ მოყვა და ეს ქარხანები დაინგრა, დაიშალა. შემდგომში მინდა გითხრათ, რომ იყო საკმაოდ დიდი წყალდიდობა სანაერთზე ტერიტორიაზე, იქ რაღაც გარკვეული რაოდენობაც ასე ვთქვათ წაიღო, დაანგრია. შემდგომში ჩამოსულები იყვნენ უცხოელები, კაიფე იყო ჩართული, გერმანიის მთავრობა იყო ჩართული და დავიწყეთ ჩვენ იმ პერიოდში უკვე სტანდარტული გაზომები, თუმცა მანამდეაც ხორციელდებოდა გაზომები, რამდენად არის ფონი დარიშხანის დაბინძურების, ზოგადად ფონი იქ იმ ადგილზე, ვინაიდან დარიშხანის მოპოვება ხდება იქ ახლოს, მაინც ყოველთვის არის. იქვე ხდება მოპოვება. მოგესალმებით, ეს არის დარიშხანი 1, ეს არის ცანა 1, ცანა 2, ცანა 3. ასევე არის ურავში, ეს არის რაჭის ტერიტორიაზე, ეს არის ლენტეხის ტერიტორიაზე. როგორც ნინო ჩხობაძე ამბობს, ოცნებამ პრობლემისთვის თანხა გამონახა, თუმცა მისი ათვისება წლების განმავლობაში ვერ მოხერხდა. რატომ გაიწელა დროში დარიშხან შემცველი ნარჩენების გარემოდან უსაფრთხო იზოლირება? კითხვაზე სამინისტროში გვითხრეს, რომ ეს ცანას შემთხვევაში კი არა, ურავთან დაკავშირებით მოხდა. ერთ-ერთ მიზეზად სახელდება ის, რომ თავიდან პრობლემის მოგვარება მუნიციპალიტეტმა საკუთარი ძალებით სცადა, თუმცა არ გამოუვიდა. მართალია და სწორია, მათ გაბედეს ფულის გამოყოფაც და გაბედეს, რომ ეს უნდა მოწესრიგებულიყო. მე არაერთხელ ვიკითხე, რატო გადაიდო? რაღაცა ვერ მოაბა კომპანიამ, რომელსაც უნდა გაეკეთებია, რამდენადაც მე ვიცი, ტენდერი იყო გამოცხადებული და ჩაიშალა. რამდენადაც გავარკვიე რა და ნუ ეხლა რადგანაც ფული იყო გამოყოფილი, ყოველ წელს იყოფოდა ფული, ამასთან დაკავშირებით უბრალოდ ვერაფრით ვერ ხდებოდა ათვისება. ბოლომდე სახა ის მნიშვნელოვანია, რომ 2013-დან დაიწყო აქტიური მუშაობა ცანას საკითხთან მიმართებაში, თუმცა ინფორმაცია ცანაზე მანამდეც არსებობდა. რაც შეეხება ცანა 1, ცანა 2, ცანა 3-ზე, აქ რამე განსაკუთრებული პროექტი არისო. ეს იყო ურავთან დაკავშირებით და ეს იყო ფრაგმენტული. როგორ არა, შეკეთება მოხდა. ის სარკოფაგი არსებობს და შეგვიძლია ნახოთ. ეხლა ვამბობთ აბა ის ურავზე უკვე გადავედი უკვე, იმიტომ რომ ეს რაჭაში ამბროლავის მუნიციპალიტეტმა განახორციელა, მაგრამ სამინისტრო არ იყო ჩართული, ჩვენ მარტო ვაზრდით შევებს, რომ როგორც სპეციალისტები, თორე ოპერატორი ის იყო, მაგრამ ეს არ არის ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტის გასაკეთებელი, ეს უფრო ფართო კომპლექსი არის და იმიტომაც ბირთვულ და რადიოსაფრთხობის სააგენტოს გადავეცით, რომელსაც აქვს უდესი
გამოცდილება და მაგათი წევრია მოგესალება და ჩვენ ძალიან ძლიერი ინსტიტუცია შევქმნით ამ მიმართულებით და მას დაევალა სწორედ როგორც ესეც სახიფათო ნარჩენებია ამ მიმართულებით მისი მართვა შემდგომში არის რთული რელიეფი იმიტომ არის რთული სამუშაოები მაგრამ საკეთდება ძალიან მნიშვნელოვანი და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი არა მარტო რეგიონის არამედ ჩვენი ქვეყნისთვის ხობაძეს როგორც გარემოს დაცვის სპეციალისტს არ მოსწონს რომ დარიშხანშემცველი ნარჩენების ადგილების სისტემური მართვა ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოს ჩაბარდა. ამბობს რომ ეს პასუხისმგებლობა სპეციალიზებულ უწყებას უნდა ჩაებარებინა. მისი მტკიცებით ქიმიურ ნარჩენებზე ცალკე უწყება უნდა მუშაობდეს, თუმცა სოლომონ პავლიაშვილი ნინო ჩხობაძის შენიშვნას არ იზიარებს. არ არის მაგიდორბალური. მას არ უნდა ჩაბარებოდა? პასუხი მობლა პატრონობაზე პასუხისმგებელ უწყებად არის გამოცხადებული და. ვიცი, გავიგე, ხო, მაგრამ იმიტომ რომ წესი და რიგით ქიმიურ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ცალკე სტრუქტურა უნდა არსებობდეს. ბირთვულთან არაფერ შუაში არ არის. ხო, რადგან ეთყობა ცალკე უწყება არა გვაქვს, მაგიტომ შეაერთეს ეგაც, თუმცა მაგას უბრალოდ არ ვეთანხმები პოლიტიკური მართვის თვალსაზრისით. აჰა, გასაგები, ანუ თქვენ ფიქრობთ ალბათ, რომ ვერ გაართმევს თავს ეს უწყება? იცით რა, არა, კომპეტენცია შეიძლება ეხლა კი იყოს, აიყვანონ ცალკე ხალხი მაგისტვის რომ ამუშაონ, მაგრამ ზოგადად საერთოდ ჯობდა რომ ცალკე სტრუქტურა არსებობდეს ქიმიურ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. ამ ლოკაციისთვის, რაც ახლა ვაკეთებ, ეს საკმარისია. ახლა მართვის საკითხები მეტნაკლებად ვინჩემი წარსული იცის, მეტნაკლებად ძალიან კარგად ვიცი რა. რამ რა უნდა მართოს მაგაში ვერ უკვევი და ნინო ჩხობაძე ჩემი კოლეგა იყო იმ მინისტრობის დროს. ამას და ძალიან პატივისებ, მაგრამ ამ სააგენტოს ამ ეტაპზე ამ ლოკაციის და ამ დონის სამუშაო შესრულება შეუძლია, რა თქმა უნდა. ეს არის შავს ისინი ავტორებს დაკეთებენ. ამას ჩართულია ნარჩენის მართვის დეპარტამენტი, რომელიც პოლიტიკას განსაზღვრავს უდესი პროფესიონალ და რა თქმა უნდა ჩვენ ეს გავაკეთეთ სწორედ ტექნიკური ეკონომიკური ბიზნესწოლების საფუძველზეც უცხო ექსპერტების მონაწილეობა და დიტრას კი ყავდა ჩამოყვანილი ჩვენ იმ ტერიტორიაზე ავიყვანეთ და ვაჩვენეთ. ამიტომ მარტო ისინი არაკეთებენ. შემდგომში თუ კი ეს კიდე იქნება რამე სხვა სახიფათო ნარჩენების ნაგავსაყრელის გაკეთება ეს დაგეგმილია, შემდგომში საფიქრალია ან შეიძლება ეს უნდა გავაძლიოთ ინსტიტუციურად პირობითად, თუ კი ეს იქნება ჩვენ დაგვევალება სხვა რამ, სხვა ადგილზე, ან კიდე ახალი უნდა შეიქმნას. ამიტომ რა თქმა უნდა ეს ძალიან გაუჭირდება, მაგრამ ის ამ ეტაპზე ამის გაკეთება თავისუფლად შეიძლება და დაძლია კიდეც და ჩვენც გვერდში ვუდგევართ ერთად ვაკეთებთ. არავითარი მოწყვეტილი არ ვარ, მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანია. აუცილებელი იყო გაეკეთებინა სააგენტოს, ვიდრე ამის მეტნაკლები გამოცდილება აქვს. ეს არ უნდა გაეკეთებინა სამინისტროს. მე ვიძახი განხორციელებს დაწესში. სამინისტრო არის პოლიტიკის განხორციელებელი, არის პოლიტიკური მხარდაჭერა მისთვის. სამინისტრო გამოყოდა პირადად მინისტრმა გამოყო ეს თანხები ჩვენი ბიუჯეტიდან, ეროვნული ბიუჯეტიდან და დანარჩენს ვაკონტროლებთ, მონიტორინგს ჩვენ განხორციელებთ. ციპია ძალკე სიციპი შეიძლება გაძლიერდეს, ისედაც ამ მართვისთვის თუ ეს გაგძლიერდა ასეთი საკუთარ ნარჩენების შექმნა და განხორციელება ციპმა, რა თქმა უნდა მას ინსტიტუციური გაძლიერება დაჭირდება. მინისტრის მოადგილე ამ პროექტს ისტორიულს უწოდებს და დეტალურად გვიხსნის მისი განხორციელების ტექნიკურ პროცესს და მნიშვნელობასაც. პირველ რიგში კეთდება ნაპირ სამაგრის სამუშაოები. ეს არის დიდი პროექტი, არ ვიქნო ნაპირ სამაგრის სამუშაოები რაღაც ძალიან მცირე ზომის. ეს არის 250 მეტრა სიგრძის, წარმოგიდგენთ კედელი, რომელიც 5 მეტრა ჩადის საძირკვეში, ან მიწის ქვევით ჩადის და 2 მეტრა ეკრება ზევით. და რატომ? იმიტომ რომ იქიდან ეს არის ცხერისყალი, ცხერისყალიდან არ მოხდეს გაჟონა და ეს საცავი არ დაგვიზიანოს შემდგომში. ასევე მეორე მხრიდანაც კეთდება ანალოგიური, ასეც აქაც ხდებოდა, იმიტომ რომ ჭაობია, პატარა ნაკადული მოდიოდა, გავაკეთეთ წყალარირების სისტემა, ეხლა რაც მიმდინარეობს, იქაც მოხდება დალექვა და ამ გასუფთავებული ჩადინება მოხდება შემდგომში იგივე მდინარეში. ამიტომ ეს უნდა ავაცილოთ, იმიტომ რომ შემდგომში საცავს, რომელიც არის ძალიან დიდი ზომით, ეს არის 50000 მეტრკუბის შემცველების და აქ საუბარი იყო, რომ გაკეთებული იყო ერთი საცავი და მეორე საცავი. აღარ კეთდება ორი საცავი, კეთდება მხოლოდ ერთი და რატომ? იმიტომ გაგვიადვილდა, რომ გზაც გაკეთდა. მოგესალმებით, ეს არის ასე ვთქვათ, გარდა შემაერთებელი გზა, რომელიც ქვემო სვანეთს აკავშირებს ზემო სვანეთთან და ეს არის წარმოედგინა ტურიზმისთვის ამხელა ხელშეწყობია, რომ აქ აღარ იქნება ასეთი განთავსებული ნარჩენები, რომელიც ყველა საფრთხობს რაც არ უნდა იყოს. და ამის ლოკაცია გაკეთდება ყველა პირველზე და მეორეზე მოჭრილი ეს ნარჩენი და იმ დონეზე მოუჭრით, რომ მერე ამის მიწის რემედიაცია განხორციელდება. მოგესალმებით, ეს არის მცირე მიწიანი ნიადაგიანი მუნიციპალიტეტი ლენტეხი და ეს დაუბრუნდება უკან. შეულებრივი შემოწმება ლაბორატორია, რომ ის სარგებელი მისი სარგებლიანობა ისევ შეიძლება მისი გამოყენება ყველა ეს რაოდენმა ავა ზევით. დაახლოებით ვარაუდობთ ეს უნდა იყოს 55
47000 მეტკუბის ფოსილობის და ყველა ადგილობრივი ჩაცარი ლოკაცია ის ყოფილი კასრები რა თქვენ გინახავთ თუ გინახავთ ქვევიდან ამოიღებთ უკვე დინარიდან ამოიღებთ ეს კასრები უკვე სამუშაოები გაკეთებულია ყველა გათავსდება ამ ასე თქვა სარკოფაგში ეს გაკეთება მომოვაწეს პირველ ეტაპი არის ეს იმიტომ რომ სეზონური სამუშაოებია უნდა ითქვას და ეს უდიდესი კომპლექსური სამუშაოები კეთდება სწორედ ქართული ოსრების პირობებში. ახლა რაც შეეხება პროექტის ფინანსურ მხარეს, ის საკმაოდ კაპიტალტევადია და 8 მილიონი ლარის ინვესტიცია საჭიროებს. მინისტრის მოადგილემ ხაზი გაუსვა, რომ ეს თანხა სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და არა დონორული სახსრებით. თუმცა იქვე გვითხრა, რომ საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით გაკეთდა, რაც გაკეთდა და დაამატა, რომ საქართველოს სახიფათო ნარჩენების სარკოფაგის მოწყობის გამოცდილება არ აქვს. წეს ესე დაბღა დაიხარჯება 1.700.000-ამდე ამ ბიუჯეტში, ხოლო დანარჩენი დაიხარჯება მომოაწეს სულ საბოლოო ჯამში ეს იქნება 8 მილიონის. იმიტომ რომ ხოცი ეს ტექნიკური ეკონომიკის შესაძლებლობები რომ შეიძლება რაღაც გარკვეული შეიცვალოს. მეტი თანხა არ იქნება გამოყოფილი, თუ უკვე ვიცით რა უნდა გაკეთდეს, როგორ უნდა გაკეთდეს, როგორია დიზაინი და ისეთი უნდა იყოს, რომ საბოლოოდ ეს პრობლემა გადაიჭრას. და გეტყვით რა, აი ყოველგვარი გაზვედების გარეშე ისტორიული საქმე კეთდება. მიუხედავად იმისა, 30 წლის განმავლობაში რამდენიმე ხელისუფლება იყო, ვერც ერთმა ხელისუფლებამ ეს საკითხი საბოლოოდ ვერ გადაწყვიტა. ზოგჯერ იყო ბიუჯეტის ნაკლებობა, ზოგჯერ იყო პოლიტიკური ნების არ ქონა, თორე ამ საკითხს გადაწყვეტა შეიძლებოდა. ვინაიდან ეს თანხა, რაც ჩვენ ეხლა გამოვყავით და ამას აკეთებს სახელმწიფო და არა დონორი, ეს ეროვნული ბიუჯეტი აკეთდება. ავიწყეთ გასულ წელს. ჯერ პირველი ეტაპი იყო, რომ შემოუღებეთ ეს ლოკაციები, სადაც არის დაბენზურება, ცანა 1, ცანა 2, ცანა 3, რომ არ ყონოთ დაწტომა იგივე შინაურ ცხოველებს, ადამიანებს, იქ გამ იმიტომ ტურისტული ასე ვთქვათ, ხარეც არის ერთი პერიოდი, ასევე ურავში გავაკეთეთ შემოღობა. პირველი ეტაპი იყო ესა და ეხლა წეს უკვე დავიწყეთ მომზადა საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით. აქვე უნდა დავამატო, რომ საქართველოს არა გამოცდილება სახიფათო ნარჩენების სარკოფაგის მოწყობის. ეს არის პირველი კლასიკური სარკოფაგი და ნარჩენების განსათავსებელი საცავი. ასეთი არ ქონია, არც ოპერატორი ყავს და არც ექსპერტები ყავს. ამიტომ ჩვენ ჩავდეთ უცხოელი ექსპერტებიც, შემუშავეთ ტექნიკური ეკონომიკური მიზანშეწონილობა, ეგრეთ ფიზიბილიტის რომ ეძახით და ამის მიხედვით ვმუშაობთ ჩვენ. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის მიხედვით 2024 წელს სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლებში გრანტების მოცულობა 266 მილიონი ლარით განისაზღვრა. 2019-24 წლებში ევროკავშირმა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს და მის სააგენტოებს 57 მილიონი ევროს დაფინანსება მისცა, ეს ისე შეხსენებისთვის. ისევ ცანას პრობლემას რომ დავუბრუნდეთ და უკეთ აგიხსნათ რა მასშტაბის რისკი ადამიანებისთვის, ცხოველებისთვის და ზოგადად გარემოსთვის დარიშხანის ღია სივრცეში ყოფნა და ზოგადად ქიმიური და საშიში ნივთიერების მართვის რამდენად სრულყოფილი ხედვა აქვს სახელმწიფოს. ამაზე და არა მხოლოდ ამაზე, ცანასთან დაკავშირებულ სხვა ბევრ საინტერესო საკითხებზე ჩვენ ვრცელი ინტერვიუ ჩავწერეთ ქიმის დოქტორთან, გარემოსდაცვით კონსულტანტთან, კახა როხაიასთან. თვითონ დარიშხანთან და დარიშხანით გამოწვეულ გარემოსდაცვით პრობლემატიკასთან შეხება მაქვს, როგორც მოგახსენეთ, 2002 წლიდან. სამეცნიერო მიმართულებითაც მასთან დაკავშირებით მუშაობდი, დარიშხანთან დაკავშირებით და სტიბიუმთან დაკავშირებით. შეიძლება უშუალოდ ცანას ლოკაციაზე დარიშხანის გარემოსდაცვით პრობლემატიკას რაც შეიძლება ეს უკვე ჩემ ჩართულობა იწყება 2006-2011 წლები. ამ პერიოდის განმავლობაში მოძიებული იქნა გარკვეული სახის ინფორმაცია, იქ აკუმულირებული დარიშხანის ნარჩენებთან დაკავშირებით, ჩატარდა კოლევები საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით, შეფასებული იქნა ტერიტორიები, დაბინძურების დონე იქნა დადგენილი და კონცეპტუალური ხედვებიც იქნა შემუშავებული, რა ტიპის გარემოსდაცვითი ღონისძიება უნდა გატარებულიყო, რომ შემცირებულიყო გარემოზე და ადამიანის ჯანმრთელობაზე ნეგატიური გავლენა გამოწვეული დარიშხანის ნარჩენებით. შეიძლება დარიშხანს თვითონ და მის ნაერთებს აი თვითონ ეტიმოლოგიურადაც ჩანს ეს რომ დარიშხანი შხამის მსგავსი, შხამის დარი. აქედან მოდის ეგ სიტყვა. სხვადასხვა ენებში ეს უკავშირდება, თითქმის ყველა ენაში უკავშირდება შხამს,
მაგალითად რუსული შემთხვევაში არის როგორც მიშაკს მიშაკი ესე ქვია, ეს არის თაგვის თქვა შხამი, თაგვის საწამლავი. აქედან თითქმის ყველა ენებში, აქედან მისი ხასიათიდან და მისი ბიოქიმიური აქტივობიდან გამომდინარე, ის ამის მიხედვით დაერქვა მას სახელი. მისი ნაერთები საშიში ადამიანის ჯანმრთელობისათვის, საშიშია ინდირად რამდენადაც მას ახასიათებს საკმაოდ აქტიური ბიოლოგიური აქტივობა ახასიათებს მას. ის გავრცელებულია ბუნებაში სხვადასხვა ფორმებით და ამ ბუნებაში არსებული წარსებული ფორმებიდან მისი მოპოვება, გადამუშავების შედეგად მიღებული ნაერთები გამოიყენება სხვადასხვა მიმართულებით. ჩვენს შემთხვევაში ქართულ სინამდვილეში დარიშხანის ნაერთები, ეს არის გოგირდთან და რკინასთან დაკავშირებული ნაერთები, ეს გავრცელებული არის საქართველოში როგორც აფხაზეთის მხარეს, სვანეთის მხარე და რაჭის მხარეს, ასევე ქვემო ქართლის მხარესაც გვაქვს ჩვენ დარიშხან. ამ ორ რეგიონში, სვანეთში და რაჭაში, ამ დარიშხანის წიაღისეული რესურსების მოპოვება გადამუშავება დაიწყო ჯერ კიდევ გასული საუკუნის 30-იან წლებში. მიღებული მიზნობრივი პროდუქტებიდან პროდუქტები იყო მრავალფეროვანი. მღებულობდნენ როგორც პრეპარატებს, ასევე მეტალურ დარიშხანს. პრეპარატებს შემდეგ იყენებდნენ სხვადასხვა მიმართულებით, მეტალურ დარიშხანს იყენებდნენ როგორც ნახევარგამტარებში. და ფართო გამოყენების სპექტრი აქვს დარიშხან და მის ნაერთებს, როგორც მედიცინაში, როგორც მრეწველობაში და ასე შემდეგ. ხო, ეს ქარხნები რომ მუშაობდნენ ამ პერიოდში, არა მარტო ადგილობრივ რესურსებს იყენებდნენ ასევე რუსეთიდან შემოტანენ ნარჩენებს. ეს ნარჩენები წარმოიქმნებოდა რუსეთში იმ ტექნოლოგიურ პროცესის შედეგად, როდესაც მეტალებს ღებულობდნენ წიაღისეულ რესურსიდან ან პირომეტალურგიული გამოწვის შედეგად მიღებული ნარჩენები, ნაცრის სახით, წიდების სახით შემოდიოდა საქართველოში იმ მიზნით, რომ ეს წიდა შეიცავდა საკმაოდ მაღალი კონცენტრაციის დარიშხანსაც. ხდებოდა თავისთავად ამ ნარჩენებიდან დარიშხანის ამოკრეფა და ადგილობრივ წიაღისეულ რესურსების გადამუშავებას დარიშხანი და მის ნაერთების ამოკრეფა გადამუშავება და მიღება. გასული საუკუნის 90-იან წლების დასაწყისში ცნობილი მოვლენებიდან გამომდინარე ორივე ქარხანამ შეწყვიტა ფუნქციონირება და ჩვენ სახეზე დაგჩა ღიაცის ქვეშ მიწოვებული დაყრელი, ზოგი რკინის კასებში შემოთავსებული, ზოგი ღიაცის ქვეშ პირდაპირდაყრელი წიდების სახით მიწოვებული თქვა ტერიტორიები და შემდეგ ამას მოყვა ის, რომ ადგილობრივი მოსახლეობა ინტენსიურად ამუშავებდა ამ ტერიტორიას ჯართის მიღების მიზნით. გამოქონდათ მეტალები, ცდიდნენ ამ კასრებს დარიშხანის ნაერთებს, ყრიდნენ ღიაცის ქვეშ. ამის შემდეგ მოხდა ის, რომ ატმოსფერული ნალექების გავლენით გარკვეულ ტიპის ზემოქმედება განიცადა ტერიტორიებმა, მოხდა ინტენსიური ემისია ხდებოდა გარემოში და ხდებოდა ამ ტიპის სიფათის შემცველი ნარჩენების გარემოს დაბინძურება. მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად თქვა არეული და უმართავი წლებისა, რამოდენიმეჯერ იქნა დაყენებული საკითხი სხვადასხვა მთავრობის წინაშე. მათ შორის 90-იან წლების მეორე ნახევარში, რომ უნდა იყო ეს ფიფათის შემცველი ეს ნარჩენები, მათი მართვა იყო აუცილებელი, იყო აქტივობები და იყო ღონისძიებები გატარებული, რომ ბიუჯეტში გათვალისწინებული იყო თანხები, მაგრამ როგორც ხდებოდა იმ პერიოდში, ეს თანხები ეწოდებული სეკვესტრის ფორმატში იკვეცებოდა და მოკლედ ამ ეს პრობლემა მოკლედ მოდიოდა და დიდხანს პირველი, რაც თქვა, დაიწყო აქტივობა, ეს 2005 წელი, პირველი შეფასებები გაკეთდა საერთაშორისო ექსპერტების დახმარებით და 2011 წელს
უკვე ჰოლანდიელი მეცნიერების ჩართულობით მოხდა ტერიტორიის როგორც ვიზუალური დათვალიერება შესწავლა, ასევე მოხდა სინჯების აღება და ქიმიური ანალიზების გაკეთებაც. რო დადგენილი ყოფილიყო დაბინძურების არეალები და დაბინძურების დონე. ამას შედეგად მოხდა გარკვეული ტიპის კონცეპტუალური გადაწყვეტილების დასმის შემუშავება, მას შემდეგ რამდენიმე კვლევები კიდევ ჩატარებული იქნა და ამ კვლევების საფუძველზე გასულ წელს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში შემავალმა საჯარო სამართლის იურიდიულ პირმა ბირთვული და რადიაციული სამსახურის სააგენტომ მას შემდეგ რაც მას გადმოეცა ეს ვალდებულებაც რომ და მოახერხოს და მოახდინოს ამ დარიშხანი დაბინძურებული ტერიტორიების მენეჯმენტი, ამის შემდეგ მან შეიმუშავა პროცესორად გამოიყენა ეს პროექტები ამ პროექტებზე დაყრდნობით გადმოიბარა ყველა ის კვლევები რაც ჩატარებული იყო და გარემოს დაცვის სამინისტროსგან მოიპოვა გარემოს დაცვითი გადაწყვეტილება. გარემოს დაცვითი გადაწყვეტილებასთან ერთად სააგენტო მოიპოვა ასევე მშენებლობის ნებართვა და ეს პროექტი იქნა გამომდინარე რომ მასშტაბურია და მისი მდებარეობა გამომდინარე აი ზემოთ ეს სოფელი ყორულდაშის ტერიტორია არის სადაც სამშენებლო სამუშაოებისათვის ბუნება გვაძლევს კლიმატური პირობები გვაძლევს ხოლმე რამდენიმე თვეს ზამთარში ცხადია იქ ვერ იმუშავებს ვერც ადრე გაზაფხულზე ვერც გვიან შემოდგომაზე ამიტომ ჩვენს ხელს ახალთ არის რამდენიმე თვე შეიძლება ითქვას 4-5 თვე მაქსიმუმ ამიტომ ეს პროექტი დიახ, საფულის პერიოდს გულისხმობთ. ამიტომ ეს პროექტი გაიყო ორ ნაწილად. წელს უნდა გაკეთდეს ნაპირსამაგრი სამუშაოები და უნდა გამოიქცეს იქ არსებული ნაკადული რკინაბეტონის კონსტრუქციაში, რომელიც დაბოლოვდება დიდი სალექარით და ესე ეს დარიშხანი სავარაუდოდ. იქ მოხდება ამ ნაკადულის თურამე ტიპის დაბინძურება ჩაიყრება მოხდება ამ ნაკადულში ეს ნაკადული გაივლის სალექარს და იქ მოხდება შეყოვნება დაჭერა ამ დარჩენების. ხოლო მომავალ წელს დარიშხანსაც დაიჭერს, ჩაყრილი კიდე სხვა არის როგორც ხდება. აა დარიშხანსაც დაიჭერს. ის ფორმები რაც დღეს გვხვდება ამ დაბინძურებულ ტერიტორიებზე, ეს წყალში პრაქტიკულად უცნადი ფორმებია და მისი დაჭერა სალექარებით, საფეხურებიანი სალექარებით პრობლემას აწარმოებს. ხო. მომავალ წელს არის დაგეგმილი სარკოფაგის მშენებლობა და იქიდან გამომდინარე, რომ ეს ნაკადული სიახლოვეს გაედინება დარიშხანი დაბინძურებული ტერიტორიებთან და სამუშაო ეზოსთან. აკეთა გამომდინარე ის აკეთო გაუკეთდა მას ეს ალექარი რომ სამუშაოების პერიოდში თუ რამე ჩაიყრება ამ ნაკადულში ის დაჭერილი იქნება და გარემოში არ ვაფდება. რაც გულისხმობს ეს სარკოფაგი გულისხმობს იმას რომ სანეთის ანუ ცანას ესე პირობის ათრობ თქვათ და ის მოიცავს რამდენიმე სოფელს სამ ლოკაციაზეა რეალურად დარიშხან შემცველი ნარჩენები განთავსებული. ეს არის სოფელი ბენიერის ტერიტორიაზე ორ ადგილას და ზემოთ ყორულდაში ეს მესამე საიტი გახლავთ. სამივე ლოკაციაზე შეგროვდება ეს დარიშხან შემცველი ნარჩენები, დარიშხანი დაბინძურებული მიწის გრუნტი მოიხსნება და განთავსდება ერთ ლოკაციაზე. ეს არის სპეციფიკური ნაგებობა, რომელსაც, ну, თქვათ, რომელსაც გააჩნია, რომელსაც აღჭურული იქნება ჰიდროიზოლაციით, აღჭურული იქნება სადრენაჟო სისტემებით, რომ გარემოში არ მოხდეს დარიშხან შემცველი ნარჩენების ემისია და თავისი კონტროლის სისტემით და ასე შემდეგ. მოკლედ, მომავალ წელს დაგეგმილი არის ამ სარკოფაგის მშენებლობა და შემდეგ უკვე სარკოფაგის მშენებლობის დასრულების შემდეგ არის, ვთქვათ, მონიტორინგის სისტემა იქნება მონიტორინგის სისტემით იქნება უზრუნველყოფილი, რომ მუდმივად საქმის კურსში იყოს სააგენტო, ხომ ახდება რამე ტიპის გაჟონვა, ხომ ახდება რამე ტიპის დარღვევები და ამითი იქნება სრულად ინფორმირებული იქნება ჩვენი დაინტერესებული მხარეები, ევროპა და მოსახლეობა.
ხო, რაც შეეხება რისკებს, ცხადია, ყველა ფრის მშენებლობის რისკები შეიძლება არსებობს, შეიძლება რაღაც თავად. ესეთ რთულ გეოგრაფიულ ზონაში. კი ბატონო, კი ბატონო. ზუსტად მაგას გულისხმობ, რომ შესაძლოა არის ამის რისკები და ყველაფერში არის რისკები. რაც შეეხება რისკების მინიმიზაციას, აი სწორედ მას ემსახურება, რომ ეს დიდი პროექტი გაიყო ორ ნაწილად. წელს გაკეთდეს საპირსამაგრი და კენაბეტონის კონსტრუქცია, მომავალ წელს გაკეთდეს სარკოფაგი, იმიტომ რომ იქ დროში შეზღუდულები ვართ, კლიმატი ჩვენო გვიდა ისე მარტივი არ არის. შემდეგ სამშენებლო კომპანიებიც, თქვათ, მის მოლოდინის გვაქვს, რომ აი შეიძლება დიდი ინტერესი არ გამოთქვა სამშენებლო კომპანიებმა, რომ ეს გამომდინარე სპეციფიკიდან, გამომდინარე, ხო, ეს არ არის უზარმაზო, რამდენიმე ათეულობით მილიონი ლარის და დოლარის ღირებულების პროექტი, ეს ხო, თუმცა ჩვენ ვთქვათ ვცდილობთ, რომ ეს ინფორმაცია იყოს სრულად მიწოდებული ტენდერის პერიოდში, რომ რასთან ექნება საქმე, რა უნდა გაითვალისწინონ და მაქსიმალურად ცოდენ და გათვალონ. ხადია, ხადია. ამიტომ თუმცა ჩვენ საუბრობთ რისკების მინიმიზაციაზე, აი ჩვენ თავიდანვე გაცვლილი გვაქვს, რომ იქ ერთდროულად რო გამოცხადებულიყო ტენდერი, მე შემიძლია ახლავე ვთქვათ, რომ ეს ვერ გამოვიდოდა. შეუძლებელია ამხელა მასშტაბის და მოცულობის სამუშაოების გაკეთდეს რამდენიმე თვეში. ხო, რა შეიძლება გამოცდილებას, კი ბატონო, ეს მსგავსი ვთქვათ სარკოფაგს დავარქვებთ ამას თუ საცავს თუ სამარხს არის ამ ესეთი ამბავი. ესეთი ამბავია. მიწა უნდა ამოღებული იქნას გარკვეული სიღრმეზე, უნდა ჩაიფინო შიგნით წყალგაუნტარი, ფენა უნდა გაკეთდეს, სადრენაჟო მილები, ეს სადრენაჟო მილები უნდა შეერთდეს სალექარს, შემდეგ ჩაიყაროს ამას, დაიყაროს ამას ზემოდან დაბინძურებული მასა, მე ისევ გაუკეთდეს ჰიდროიზოლაცია, სქელი, თქვა ისე პოლიეთილენის მაღალისტების პოლიეთილენის ფირი უნდა გადაეფინოს მთლიან ტერიტორიაზე, შემდეგ უნდა დაეყაროს მიწა, უნდა დაეყაროს თქვათ წვრილი დისპერსიული თქვათ ხეშოვანი მასა და შემდეგ მოხდეს გამწვანება. აი ესეთი ფორმა იქნება ამას და ეს ნარჩენები როცა იქნება ერთ ადგილას აკუმულირებული და თქვათ მოდი ესე ვთქვათ უხეშად დამარხული ინგორაც რომ გარემო შემიცია არ მოხდეს, ხადია ეს ამცირებს ფაქტიურად გამორიცხავს იმ ტერიტორიიდან გარემოს დაბინძურებას და ემისიას გარემოში. დარეშან შეცვლილი ნარჩენების ემისიას გარემოში. ჩეხება მის თქვათ იზოლირებას, თქვათ ისეთ ინგვარად რომ თავისუფალი გადაადგილება შეზღუდული ყოფილიყო, რამოდენიმე ჯერ განხორციელდა ეს, მათ შორის ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდანაც, მათ შორის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მხრიდანაც, მაგრამ როგორც ხდება ხოლმე, ერთხელ გაკეთებული ღონისძიება არ არის საკმარისი, ერთი თუ თქვათ მოსახლე ადამიანთა ჯგუფი თუ თავისი ინიციატივით რაღაცა პრობლემის მოგვარებას ეცდება, მეორე ჯგუფი ამას ხელს უშლის და არ ღვეს მაგალითად, რომ იქ თავისუფალი გადაადგილება გვეზღუდება და იქიდან უნდა ჩავიდეს, ქუშახრეში ამოვიტანოთ და ისე მოკლედ. თქვენს კითხვაზე პასუხად იყო თუ არა ეს აქამდე გაკეთებული? დიახ, გაკეთებული იყო სხვადასხვა დროს, მაგრამ მას არ ყავდა, როგორ გითხრათ, აი მუდმივი პატრონი, აი ნახეთ, მუდმივი პატრონი არ ყავდა ამ ობიექტებს. იყო ხან მუნიციპალიტეტის მზრუნველობის ქვეშ, ხან სხვა ორგანიზაციების, ხან სხვა, და ამიტომ ამგვარად მუდმივი პატრონი რომ არ ყავდა, პასუხისგებლობაც ხშირად გადადიოდნენ ერთთან მეორეს. 2023 წლიდან ამ ობიექტების თქვათ მართვა, როგორც აღნიშნე, დაევალა ბირთვული რეგულაციული საფრთხოების სააგენტოს და 2023 წელსშივე განხორციელდა დაბინძურებული ტერიტორიების შემოღობის სამუშაოები. ეს არის უბრალო მარტივი, თქვათ, სუბხი კონსტრუქციის ღობე, ეს არის საკმაოდ მყარი ღობი, ხერთა ხობი გაკეთ შეიძლება ეს ტერიტორიები, გაკეთდა ნიშანდებაც, ანუ ის თვასაც თქვენ ბძანებ ნიშნებით დაეთო, რომ ტერიტორიაზე შესვლა არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფო ნარჩენები დამიძრებული ტერიტორია, თავისი კარები აქვს შესასვლელი და მოკლედ ინფორმირებულობა და შეზღუდულად გადაადგილება იქნა იქნა ფოტოს უნდა ყოფილი.
მიღებული იქ დამთავრობაში გადაწყვეტილება, რომ ეს უნდა დაევალოს ადგილობრივი სამთავრობის სააგენტოს, ხადია ამ სააგენტოს თქვათ ადამიანური რესურსები ამის ამ კუთხით არ ყავდა. შესაბამისად მოხდა სააგენტოში ამ ტიპი ამ პროფილის სპეციალისტების აყვანა, მობილიზება და მათ შორის მე ჩართული ვარ ამ საკითხში უკვე ერთ წელზე მეტია და ჩემი კოლეგები არიან, ვინც ამ საკითხებზე მუშაობენ და მე მესმის ის თქვათ განწყობა, რომ ეს სააგენტო არის სხვა საკითხებზე თქვათ სპეციალიზებული, სხვა ტიპის გამოწვევები აქვს მაქს, თუმცა სწორი მენეჯმენტის შემთხვევაში დამეწუნეთ, თუ სპეციალისტები იქნებიან მობილიზებული, თუ იქნება სწორი მენეჯმენტი და რომის რაც დღემდე მიმდინარეობს სწორად, მეწუნეთ ეს არც თუ ისე რთულად და შეუძლებელი ამოცანა ეს არ გახლავთ. შეიძლება უკეთესი ვარიანტი მოფიქრებულიყო, ვთქვათ, რომ შექმნილიყო იდეა, რომ ცალკე რაღაცა უწება პატარა სააგენტოსავით. ზუსტად იმ ხარეს მივდივარ, რომ შესაძლოა რაღაცა პატარა, ვთქვათ, სტრუქტურა შექმნილიყო და ამ სტრუქტურას ემუშავა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ ფორმატშიც სამუშაოები ნორმალურ ტემპში მიმდინარეობს, სამუშაოები იმიტომ არ ვიძახე, ნამდვილად არ ვიძახე, იმიტომ რომ თქვათ მე რაღაცნაირად ვარ ჩართული ამ საკითხებში. ვიძახით წინდა სუთა ადამიანურ გაგებით, რომ თქვათ არ გვაქვს ჩვენ თქვათ დეფიციტი თქვათ ექსპერტიზის, არ გვაქვს თქვათ თავიდან რაღაცები არ ქონდა შესასწავლი და საკითხ პრობლემატიკას რომ ვიცნობთ, ისეთი ადამიანები ვართ ამ საკითხში ჩარწები. თუ კი რამე არის კარგად ქვეყანაში, ჩვენთან არის აი საკანონმდებლო ნორმების, კანონმდებლობის შემუშავების ნაწილში არ აგვაქვს ჩამორჩენა. მინდა გითხრათ. მაგრამ ახსნების ნაწილი დია, მივანათ, მივანათ. რაც შეეხება აღსრულების ნაწილს, აქ ჩვენ სხვადასხვა ტიპის გამოწვევები გვაქვს ქვეყანაში. თუ თქვათ, კანონმდებლობის შემუშავებას რამდენიმე ერთეული ექსპერტის ჩართულობა ჭირდება და თქვათ, მის ბიუროკრატიული გზა არის გასავლელი ამის დასამტკიცებლად. აღსრულების ნაწილი მარტივად არ არის საქმე. მე არ ვამბობ, რომ კანონმდებლობის შემუშავება მარტივი ამბავია. არ ვიძახი ამას, უბრალოდ ვიძახი, რომ იქ უფრო ლოკალურად არის სამუშაო რამდენიმე ექსპერტთან. აღსრულების ნაწილში ჩვენ ჭირდება როგორც მატერიალური რესურსები, ასევე ადამიანური რესურსები. აქ საუბარი ჩვენ გვაქვს მთელი ქვეყნის სხვა დაფარვასთან, მონიტორინგთან, ექსპერტიზასთან, ანალიტიკასთან და ბევრ საკითხებთან. ამიტომ ჯერჯერობით ქვეყანას ეს აქვს გამოწვევათ, რომ ეს ფუფუნება არ აგვაქვს, რომ რაც კანონმდებლობა არის ამ სიმაღლეზეც ასულ იმ სიმაღლეზე იყოს, თქვა და მონიტორინგის სისტემა და აღსრულების ნაწილი, თუმცა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებასაც ჩვენი საზოგადოება ქვეყანა არ აქვს მნიშვნელობა რამთავრობაც არ უნდა იყოს, ეს გასაკეთებელია ქვეყანას, რომ ერთდროულად უნდა მოხდეს როგორც კანონმდებლობის შემუშავება, ასევე აღსრულების ნაწილში. ორივე ერთ დონეს გაუთანასწორდება და ჩვენ მივიღებთ უკვე ქმედით და აქტიურ თქვათ აღსრულებას კანონმდებლობისა. ამით აგროსიახლეები დასრულებულია. აგრარულ და ეკოგარემოზე, აგრარულ ეკონომიკაზე, წარმატებულ აგრობიზნეს ისტორიებზე, მუნიციპალურ განვითარებაზე, ზოგადად რეგიონების ცხოვრებაზე, მათ პრობლემებზე, ასევე სხვა ბევრ საინტერესო თემაზე ჩვენ რეგულარულად გთავაზობთ მასალებს ვიდეოს, აუდიოს და სტატიების სახით ჩვენს Facebook გვერდზე აგროსიახლეები. მოიწონეთ და გამოიწერეთ ჩვენი სოციალური ქსელი. მოგგზავნეთ და გახდით ჩვენი მიმდევრები Instagram-ზეც და გამოგვიწერეთ YouTube-ზეც. მოკლედ ძალიან აქტიურები ვართ online. ჩვენი გადაცემის ნახვა კი შეგიძლიათ როგორც აგროგარემოტივისა და მაუწყებელთა ალიანსის წევრი რეგიონული მაუწყებლების ეთერებით, აგრეთვე ვებგვერდზე აგროგარემოჯი. ერთი კვირით გამშვიდობებით. ფენი პირუტყვის პროდუქტიულობა დამოკიდებულია მის ჯანმრთელობაზე. თუმცა, კლიმატის ცვლილებით გამოწვეული სტრესები პირუტყვის იმუნიტეტს მნიშვნელოვნად აქვეითებს. რა გავლენას ახდენს სტრესი იმუნიტეტზე?
ზრდის ინფექციების რისკს, ამცირებს წველადობას, ამცირებს წონამატს, აქვეითებს რეპროდუქციულ ფუნქციას და იწვევს რძის დაბინძურებას. Რა არის გამოსავალი? Rumiposi, ინოვაციური და გამოცდილი მცენარეული პროდუქტი, ქიმიური დანამატების გარეშე. Როგორ მოქმედებს Rumiposi? Პირუტყვის ფაშვში და ნაწლავში სასარგებლო მიკროორგანიზმები, პრობიოტიკები ბინადრობენ, რომლებიც თრგუნავენ მავნე ბაქტერიებს, აუმჯობესებენ საკვები ნივთიერების ათვისებას და აძლიერებენ იმუნურ სისტემას. Პრობიოტიკის გამართულ მუშაობას პრებიოტიკი უზრუნველყოფს. Rumiposi წარმოადგენს განსაკუთრებული ტექნოლოგიით შექმნილ საკვებდანამატს, რომელიც მდიდარია სპეციალური პრებიოტიკებით, ისკვებავს და აძლიერებს პირუტყვის ფაშვის მიკროორგანიზმებს და საჭმლის მომნელებელ სისტემაში არსებულ პრობიოტიკებს და ამით აღადგენს ნაწლავის ბუნებრივ მიკროფლორას და ასტიმულირებს ნივთიერებათა ცვლას. Rumiposis ეფექტურობას ადასტურებს 10-წლიანი ინტენსიური ლაბორატორიული და საველე კვლევები, რომელიც აჩვენებს Rumiposis სისტემატიური გამოყენების შემთხვევაში 15%-ით ზრდის წველადობას, 20%-ით ზრდის ხბოს წონამატს, 53%-ით ამცირებს დაავადებების რისკს, აუმჯობესებს რეპროდუქციულ ფუნქციას, 20%-ით ამცირებს სომატურ უჯრედებს რძეში და აუმჯობესებს მის ხარისხს. შემცირებული დაავადებების რისკი და გაზრდილი პროდუქტიულობა ამცირებს ხარჯებს და ზრდის შემოსავლებს. ასევე ამცირებს ანტიბიოტიკების გამოყენების საჭიროებას. თუ გსურთ გაიგოთ უფრო მეტი Rumiposis შესახებ, გთხოვთ ეწვიოთ ჩვენს ვებპორტალს ან დაგვიკავშირდეთ ცხელ ხაზზე. Roki, იყავი ერთი ნაბიჯით წინ, დაიცავი შენი პირუტყვი.